Sergi Dolidze. Skvelá! Žiuri, skvelá televízia! Mokle, tez, karda imisaro, ďadokroba, ez ulamaze sanahaob adami, arve gule ba adami, ez armot ondez. Sanam, žiuri stan gadaval, memi da agunšo, ez paktirov. Am žanrši, aset i sanahaob, kartul talan čo uebs, nám tu la tarasozda, Sergi Aris, si achle, mem goni, ola dame tachmeba. Nám tu la. Chod, atim semulo žiuri, maka. Sergi. Սիտխոյի ակ մեմ գանի վերապերս վերիտխոյան, էմոցի ուրատ, թելի սակարտվելո, խոյլա մեկ իտխեպա, վինարի իսպիչի, ես էտ սաոցարի մոծրավով է, բիտրո գատ ամկարծ գամու ուլելլատ թան, արմթավր դեպա, հաղասերպստան միմտ ես աձեղուլի ակ խելեպի դակ, այգիքի դան, առա ռաղացա արի, խվելա թելի սակարտվելո մոխեմլուլի աշենիք, ես առարի մարտո չեմի ան նիկաս, ան ռուսկաս դամոգի դեպուլեպա, սրուլի ատ սակարտվելո մեկիտ խեպա, վինարի աղմո Միշկաստան էրթատ մուշավով, նոմերս ուացխով դա քորեոգրաֆի Միշկա մեխմարի բարը։ Միշկա տալախած է, Միշկա տալախած է, Միշկա տալախած է, Միշկա տալախած է,
აი ზუსტად შენ მოგარგო, როგორ აკეთებ. ისეთი ორგანულია შენთვის, რასაც აი როგორც მოძრაობ. მე მეგონა რომ შენ თავის ქორეოგრაფი შენიყავ, მაგრამ ალბათ ნუ ხო ერთად ნომერს მე ვაწყობ, რა ნომერი ჩემია და ქორეოგრაფი მიშკა მეხმარება და ძალიან დიდი მადლობა მიშკას. ძალიან დიდი მადლობა მიშკას, ძალიან დიდი მადლობა შენ აი ამ პლასტიკით, შენი გამომეტყველებით, შენი დაუღალავი შრომით, ეს ტექნიკა როგორი რთულია ალბათ, იმიტომ რომ შთაბეჭდილება სახთენ, ნუ არ ვიცი. მარტო შენზე ლაპარაკობს ყველა. და პირადად ჩემი ფავორიტი ხარ. ჩემი ხმა შენ ბოლომდე. ვენი ხმებიც. გული სხვას ეკუთვნის უბრალოდ. მე მოუწოდებ ყველა მაყურებელს, ყველა აქ მჯდომ დარბაშიც კი, რომ ეს აღფრთოვანებები ზარებში უნდა გადავზარდოთ, მხოლოდ ზარებში, ტელეფონის ზარებში, მობილურის ყველა ქსელის აბონენტებმა უნდა გადავზარდოთ სერგისთვის, რომ დავრეკოთ. რუსკა. რუსკა, გისმენ? მე ძალიან მიყვარს ნიჭიერი, იმიტომ რომ სწორედ ნიჭიერის დამსახურებაა, რომ სერგი აქ არის და ნიჭიერი რომ არ ყოფილიყო, სერგი შეიძლება ნუ გაეცნოთ, მაგრამ ამდენ ხალხს ესე არ ალაპარაკებდა. სერგი მართლა საოცრებაა. რასაც შენ აკეთებ, როგორც აკეთებ, საიდანაც ამ კარტებს აჩენ ჯადოქრულად, არ ვიცი, სიტყვები არ მყოფნის, ეს არის ნამდვილი ზღაპარი, რასაც შენ სცენაზე აკეთებ. ძალიან დიდი მადლობა შენ, რომ მოხვედი ნიჭიერში და ძალიან დიდი მადლობა ნიჭიერს, რომ აღმოგაჩინეთ. დიდი მადლობა, მადლობა რუსკა და ზალიკო გისმენ. სერგი, შენ არამარტო მაკასი, თქვენად ჯიურის ფავორიტი ხარ და ამაში დარწმუნდი, ნახევარ ფინალში, როდესაც ჩვენ ერთხმად მოგეცით ხმა, რომ გადასულიყავი ფინალში. ყველა ნომერს, რასაც ჩვენ უყურებთ, აქვს თავისი დასაწყისი და დასასრული. შენი გამოსვლა ის იშვიათი შემთხვევა, როდესაც არ მინდა რომ ნომერი დასრულდეს. მინდა უყურო და უყურო, აი ესე დაუსრულებლად, იმიტომ რომ სასწაულს აკეთებ მართლა სცენაზე. აი გეთახმები, აბსოლუტურად. გააგრძელე რა. ზოგადად ნიჭიერში ყოველთვის ფავორიტი იყო სასიმღერო ჟანრი და ეს ესეა, ყოველთვის სიმღერა იყო ყველაზე ძლიერი მხარე, მაგრამ მე მგონი წელს პირველი ნიჭიერია, როდესაც ილუზიონისტი არის მთავარი კონკურენტი მომღერლების. ორი ნიჭიერისტი. ორი. კონკურენცია ნამდვილად დიდია, მთავარია ვის მეც დაურეკავს მაყურებელი, ასე რომ გააქტიურდით. ნიკა, გისმენთ? ნიკა ვეღარ მეტყოლე. მე მართლა ვეღარ მეტყოლე, ხო, წარმოუდგენელი ბიჭია. ჟანრიც უცნაური არა, არაფერს არ გავს. კარგი. ყველა შემთხვევაში ეს ილუზიონისტად მე არ აღვიქოს სერგის, აღვიქო უფრო არტისტულ ნომრად, რომელიც მოითხოვს რაღაცა დახვეწილობას, რაღაც კონკრეტულ ილეთებს შეიძლება ასე ითქვას, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, ისევე როგორც პირველ შემთხვევაში, როცა აქ ილუზიონისტი იდგა, რომელიც თავს ილუზიონისტს ეძახის, მაგრამ სიამდვილეში არტისტია ასევე. მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვა, მე დღეს რო არჩევანის გაკეთება მიწევდეს, ყველა შემთხვევაში ამ ორ ადამიანს შორის ავარჩევდი. წელს ილუზიონისტების წელია, პატივცემული. და ვინც ეთანხმებით ნიკას და ფიქრობთ, რომ წელს ილუზიონისტების წელია და წელს ფიქრობთ, რომ სერგი არის თქვენი ფავორიტი, ეხლავე უნდა აიღოთ მობილური ტელეფონები. არავის არ მიანდოთ ეს საქმე. პირდაპირ აიღეთ მობილური ტელეფონები ყველა ქსელის აბონენტებმა და დაურეკეთ ამ არაჩვეულებრივ ადამიანს ნომერზე 093-300-305. და მხურვალე აპლოდისმენტებით გავასილოს სერგი დოლიძე. ბრავო!